ონიკაშვილი ილია, თენგიზ კუნჭულია, ერმილე ნემსაძე, იკა ქობალია, გულადი ბერიძე, დათო პატარაია, ნინი ჯულაღიძე, სოსო მანჯავიძე, ლიანა რამაზაშვილი, ვაჟა პატარაია, მერაბი როყვა, გიორგი ახლოური, თათია გაბრიჩიძე, თამაზი მოლაშვილი, ზაზა შელია, თემური სალუქვაძე, გიორგი გაბიძაშვილი, აკაკი წურწუმია, ზია ბერიძე, დავითი სულავა, თამუნა მიქელაძე, ბესიკი წულეისკირი, ზური ნაჭყებია, თამაზი სეირანოვი, ავიკ მელქონიანი, გიორგი ფოფხაძე, თემური მაისურაძე, დავით ნემსაძე, ლიკა გამრეკელი, მე მგონი რაღაცა წაიყვანესო ქოცებმა, რაღაცა ნახავთ გაირკვევა მან. დიმიტრი ლორთქიფანიძე, თათია მაჩაიძე, მანუჩარ მაჩაიძე, თაია. საგვარია ალექსანდრე ზირაქიშვილი, გიორგი კერესელიძე, გია გაჩეჩილაძე, ნონა ჯღარკავა, ჯონდი ბაღათურია, ზეზვა. აქედან ამ იმიდან შეიძლება ხნიერი ხალხი ვართ იქინე. შეიძლება უცბად გადახდა ეგრე. აფერც გადმოხდა იგი, რა ქვია. ეგრე ერთი კაცი. ხო. შემდეგ ზეზვა სარდალაშვილი, ნიკა ჩირგაძე, ზაური აბულაძე, ელდარ კუპრავა, ივანე მეფარიშვილი, გიორგი ქარცივაძე, ოთარი ჯულუხაძე, ბაქარი ბერეკაშვილი, დავით კალანდია, ნიკა ბექაური, მაია ნიკოლეიშვილი, ისტორიკოსია შოთა, ფერაი კურბანოღლუ, ზურაბ ბუჭველაშვილი, ამირან წილოსანი, თამარ ალადაშვილი, ლევან მამფორია. მარიამი გონაშვილი, რუსუდანი მახარაძე, მარკო მელაშვილი, მაიკო მელაშვილი, მერაბი ჩიჩუა, შმაგი ლურსმანაშვილი, გია გოთუა, ჰამლეტი გონაშვილი, ჰამლეტი ჭიპაშვილი, ლელა ლიპარტია, ნინო რატიშვილი, თამარ კიკნაძე, თათია გაბრიჩიძე, ნინა ტარასოვა, შაქრო ჩარქსელიანი, ჯუმბერ თავართქილაძე, გოჩა მაჩაიძე, შორენა გიორგაძე, ალიკა ასლანიანი, თემური გოქსაძე, ლიზიე შერვაშიძე, დოდო ბაღდავაძე, რომან ჩხაიძე, ბაჩო სილაგავა, რუსო დოღონაძე, დავით ჩირგაძე, კახა დაუშვილი, კობა სილაგავა, ქეთი დოლიძე, თორნიკე კერესელიძე, მერაბი ცინცაძე, გოჩა მუმლაძე, გიორგი მდივანი, ლიზი სეხნიაშვილი, სოფიკო სოხაძე, თეიმურაზ მელაძე, დავით კუხალაშვილი, გოჩა სურმანიძე, დავით მარგალიტაძე, არჩილ მინდიაშვილი, ენძელა მაღალაშვილი, მამუკა წკრიალაშვილი, მაია მაჭავარიანი, ირინე გველესიანი, ვასო ფიცხელაური, იოსებ ჯინჭერაძე, ჯემალი ქავთარაძე, ლევან კაშმაძე, გიორგი მამალაძე, გიული სეფერთელაძე. შემდეგ აქ 100 არ მიწერია, ჩავწერ მერე ვიღაცას. მერე გამოვაცხადებ. ნინო ჭიჭინაძე. შემდეგ ზაზა კაკალაძე, გიორგი არღვლიანი, ვალერი წულაძე, ირაკლი იმნაიშვილი, გია ბაინდურაშვილი, ზვიად ველიაძე, ნინი ლილუაშვილი, ფატი ბროლაშვილი, გიზო სილაგავა, ზაზა ფირცხალაშვილი, აგენ ერთად ყავს ორივე. ავადმყოფი ბიჭია ერთი. ბესიკი ჯალაღონია, თორნიკე ზედელაშვილი, თია გრძელიძე, იური სარჯველაძე, გიგა ჭაბუკიანი, ბახვა ურუშაძე, ზაზა არობელიძე, ეთერი კუსა, გიო თაზო. ხო, აბაშიძე არის ადვოკატი, სახელი გადამავიწყდა, იგენს გვარები. დავით გაბიძაშვილი, ვაჟა ლომაძე, თენგო ომანიძე, გოჩა ჯოჯუა, წეღან რომ სულ არ მომეწონა თქვენი ლაპარაკი, მაგრამ მაინც ჩაგწერეთ აქ. გოჩა ჯოჯუა და იმას რა ქვია, ლომია. დავით თარხანმოურავი, ეკა სოხაძე, კონსტანტინე მორგოშია, ზაზა დავითაია, ზაქარია როჭიკაშვილი, ბესო ზუმბაძე, გიორგი ლომია, აკაკი ასათიანი, ბადრი ნატროშვილი, რუსუდან მახარაძე, ირაკლი დოკვაძე, ნოდარ გიგანი ანტილა სულუხია სოსო შატბერაშვილი ხათუნა მელიქიშვილი გიორგი ლომინაძე ენვერი ანდღულაძე ცოფურაშვილი გიორგია თუ დავითია ედიშერ გვენეტაძე ზურაბ ჩხაიძე თამაზი ფიცხალაშვილი ზია მოდებაძე რამიშვილი იბრაგიმ ბიძინა სალუქვაძე არჩილ ხოფერია ეს არის დედა ყავს ამას ქინქლაძე ორი არჩილ ხოფერია აჩიკო ხოფერია დედამისი ქინქლაძეა გვარა ხო ლევანი ქიტიაშვილი და თემური მექვაბიშვილი შემდეგ აკაკი ბიძინაშვილი შემდეგ გურამ ნიკოლაიშვილი ხო შემდეგ ადამ მარშანია ვალერი სუხიშვილი ილია ჩაჩიბაია ასეთი იყო წმინდა ილია მართლის იგი საავტორო გადაცემაო და რა ვიცი ჩავწერე მაინც ასე შემდეგ ვლადიმირ ალფენიძე მანანა არველაძე ბექა თაუბერიძე გეგა ხვედელიძე განათლების რეფორმაო და არა კარგად ილაპარაკა რაღაცა მაგრამ ხო ანალიზი მიქანაძეო და ალბათ ის მიქანაძეა თუ რომელია ვერ გავიგე მე ის ხომ იგია მინისტრი ხო ალბათ იმის არის რაღაცა ნათია მაზანაშვილი ოთარ ჭითანავა ირაკლი კობრავა გიორგი კარტოზია გალოგრე სახელი დამავიწყდა ახალგაზრდა ბიჭია შორენა ჭიაურელი ცირა თელოიანი ზაზა ხატიაშვილი თორნიკე კივილაძე ბადრი ნაჭყებია თენგიზ პაჭკორია ლაშა იური ხო ლაშა გოლუბიანი ადვოკატი არის იმის დამცველი რა ქვია გულბათ ცხილაძის შემდეგ მარიამ წილოსანი შალვა ძნელაძის მუზეუმი ხო შემდეგ გადავიდეთ ახლა დამთავრდება მალე რამეტარი ბევრი მოვიდა, მაგრამ რა ქვია გავიყოთ უნდა ძმურად. ახლა უყურე, მძიმე წონის პოლიტიკოსები რომა ახლა იქ თარხან მოურავია, იგენი არის, იგენი უფრო მეც მიიღებენ და ცოდვა ახლა მძიმე წონის პოლიტიკოსები ახლა აგანი ისეთი ხალხი ყავს, ზოგს განათლებაც არა აქვს, მაგრამ ხო და ამიტომ განსხვავდება მაგ. მერე მაგას გეტყვით ყველას აგიხს. შემდეგ მამუკა იმნაძე, მერაბი ცინცაძე, ხო მერაბი პატარაია ცინცაძე წეღან იყო. ჯუმბერი ქავთარაძე, მარინე ჩინჩინგავა, ხუმრობენ და იცინიან პოზიტიური მეგობრები. იყოს ასეთი. სამტრედიელთა ჯგუფი. გიორგი მდინარაძე, ანუკა ქურიძე, ირმა, ხო. ვიღაცამ დარეკა ირმასთან გამოდიოდა, ხო და არ ვიცი ახლა გაირკვევა ალბათ, ასე მიწერია. ირმასთან დარეკა ვიღაცამ ირმა ინაშვილთან, ხო და თაზო კიმაძე, ხო და აგერ არიან რაღაცა, ხო გიჟბანდაო და რა ვიცი რა სახელებია, მაგრამ ვარს ვერ ვეტყვი, ვერ გავს, თუ გვარი აქვს და სახელია. ილიკო ზირაქიშვილი. მერე ზირაქიშვილი. აი ხან ვერზე დენიზა სუმბაძე, დენიზა ქალბატონი მერაბ კოსტავას მეგობარი ყოფილა, ირა გოგინავა, გელა ნიკოლაიშვილი, ხო და ბექას წიგნებიო, ხო და ზაზა ვახტანგი იმას დავაზუსტებ მერე. და ამით დამთავრდა ჩემო კარგებო. კარგად ბრძანდებოდეთ, ჯანმრთელობას და ბედნიერობას გისურვებთ ყველას, ხო. ღმერთი იყოს თქვენი მფარველი. მე არ ვარ გადატყებული ქრისტიანი და ამით დედა მყავდა აჭარელი, მუსულმანი იყო, მამა ჩემი ათეისტი იყო და გავიზარდე ასე, მაგრამ მე მომნათლა შვილებმა, მაგრამ არ შევიდა მაინც ჩემ ტვინში ეს ამბავი, არ გამეგება ეს ბიბლია და იგი. ხო და კარგად ბრძანდებოდა და განსაკუთრებით ველი იმას და ჩემი ტელეფონის ნომერია 555 10 18 45. ქალბატონო ინა, თქვენ გეუბნებით, არ მოგერიდოს, დამირეკეთ. მე არავის ტელეფონი ისმინება, კი იცი თქვენ და მეც კარგად ვიცი. მე არაფერი არ მაქვს საგი. რა დამირეკეთ, ისე რა აზრის ხართ ამ შემოთავაზებაზე და თუ ეს არ მოგეწონათ, თქვენი მითხარით, მე თქვენ რაზე ხართ თანახმა. კარგად ველი ქალბატონო ირმა თქვენგანაც და ცხოვრაგაულიდანაც ველი პასუხს. კარგად ბრძანდებოდეს ყველა, ჯანმრთელობას, ბედნიერობას გისურვებთ.